და კიდევ ერთი სიახლე, დღეს 15 საათზე საქართველოს ეროვნული მუზეუმის დიმიტრი შევარდნაძის სახელობის ეროვნული გალერეა გია ბუღაძის გამოფენას სახელწოდებით ვიქტიმა მეორეს უმასპინძლებს. გამოფენა ვიქტიმა, რაც ქართულად მსხვერპლს ნიშნავს, ომს, ოკუპაციას და დევნილების თემას ეხება. ის საქართველოში მიმდინარე ტერიტორიული კონფლიქტების შედეგად დაზარალებული ადამიანების ყოფას ეძღვნება. გამოფენაზე წარმოდგენილი იქნება მხატვრის 20-მდე ნამუშევარი, რომლებიც ზუსტად ასახავენ ხელოვანის ემოციებსა და დამოკიდებულებას იმ მტკივნეული თემების მიმართ, რასაც საკუთარი სახლის დაკარგვა ჰქვია. ჩემი ამოცანა სწორედ ის არის ძირითადად, რომ წარმოვაჩინო ის ტკივილი, დარდი, წუხილი და ამავე დროს თანაგრძნობა გამოვხატო იმ ადამიანებს, რომელთაც მოუწიათ დევნილობაში საკუთარ ქვეყანაში ყოფნა, არა ტოვლილობა, არამედ დევნილობა საკუთარ ქვეყანაში. ესე იგი, ეს უკვე ჩემთვის მეტაფორა და სიმბოლოდაც კი იქცა საკუთარ თავში დევნილობის. არ ვიცი რამდენად გამოვიდა, მაგრამ ეს კონკრეტული სერია, დიდი ციკლიდან, რომელსაც ვიქტიმა ჰქვია, წარმომიჩენს სწორედ დევნილობის ამ საკითხს.